Naozaj, mohol som nabiť kartfeli, mo tam až je by, mega Luka. Isem. Ho. Tá, ano, keď chod, rokor mara, keď derti Portugánu mi povier, ter dungeon, či tak a čo nebo tá chlejím dungeons. Rokor mi vedím den, Luka, chod, tá bookmarka bol isa. Oil gate Ho, tam. mit chari koordináta vidám imel. Sama stert sme tým vetri tačo robiť senior. Ase. Aj mes rokur skor. Ok. Hm, nesej, gi. Vám je Oh, chod sa, ma gra mi nechať, samom gra vidá. Cino da, holy shit, sa tchar vopš. Oh. Aket. Šen je lám, Michal, šu, sa iti kúre vody. Cín mi kúre vody, si... Tak, aj grevi, aro, kaj. O, jare. Víro vyprino? Ni prindy, rád skýne zvyknie. Tak, okej. Ese je gimi udivar, zase. Ah, tá. Vchedav rávac zase. Meu chedavom zase, srari. Ხო და ესე გვამოწმებდი თუ რამ სიღრმეზე იყო ჩასული რა ესა. ტუმბო, ტუმბო ქვია ამას. რო ტუმბავს რა ქვია. თუ ტუმბავს ქვია ტუმბო. ტიკ ტუმბოჩკა არ არის? იასნა ტუმბოჩკა, ის როგორ ფოტია. ტუმბო არის რაც ტუმბო და ტუმბოჩკა არის პატარა. აა, ოკეი, აა, ხედავ და ესე იგი. როგორ ყოფილა ყველაფერი. გავიფართოვეთ ლექსიკა რა. რამე არ უაზრო მარვასალოთ ახლა. ხო. აუ, კარგ მომენტში დამიჯდა ჯეტპეკი რა. აა, მეც კაკრიმის მოვადა, გიშველი. აა, ვერ მიშველი. იქნება სამი რა პორტალი გავაკეთე და ჩამოხდე და მე გადაგპორტა. აა, ანუ ესე იგი, ცოტა ხანი გადავალ ჩით მოუჭი და გაჩვენებთ რა, ესე იგი. გადავედი კრიეტივში, ხო. Так. დიგასი ჩავდიოდი. ხო, ჩავედი რა. და მე ჯეტპეკით აუფრინდიზევით და სად არის? აქ შევნიშნე რაღაც იყო გასასვლელი. აი გონი აგარ. და ხო, აი ამაში იყო პორტუგალ. ხო. ესას ესე იგი. ჯუჯუ. ახლა გამოვიდა კრიეტივიდან, მივირბინო ფეხით ახლა. ხო და ამ ეპიზოდში, უფ, უფ. სახლისადა. ოკეი, აქეთ არის. აა, კოორდინატორს გეტყვი. არ მინდა. არ მაინტერესებს. დაიკარგე ერთი რა. არ დაიკარგე. ხო და ესე იგი ამ ეპიზოდში და გაგვეკეთებინა მას ფაბრიკატორი 1C და რისაიკლერები რამდენიმე C. და ეს საშუალებას მოგცემს რომ მთელი ეს კობლსტონი მოვიშოროთ და გადავაკეთოთ რამე სასარგებლო ნივთიერებად. რომელსაც ქვია ლუკა დამეხმარე. გასაკეთებელი არ გისმენთ. აი აი ასე მოჩაჭრა რა ადამიანი როცა იმაშო. ესე იგი UU meters გავაკეთებ, რომელიც აკეთებს თითქმის ყველაფერს. დაწყებული ქვით, დამთავრებული დაემონდით. ვოტ. პაროც ხვარი. ესე იგი მიბრუნდი სახში, მიფრინი. ესე იგი მივალ სახში, ყველაფერს შევაგროვებ და მოვალ და ლუკასაც ვასწავლი რომ მოსმენა როგორ უნდა რა, ხო, მოვალ. ესე იგი დავბრუნდით და ბაროძმა აკრიპერია გარეთ. პირველი, ხო. Ignore the problem and it'll go away by itself. ხო, ესე იგი პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის მას ფაბრიკატორი, რომელიც კეთდება ასე და ასე. ხო და ესე იგი გჭირდება ელექტრონული სირკუიტი. ლუკასაც აიღე მომაწაღლებები. აა, ესე იგი. მე მიდავიწყოთ გავაკეთო ისინი? აა, მე გავაკეთე. ჰეი. აუ, რამდენი კოფური მაქვს რა იო? კიდე რა გჭირდება რა? არ ვიცი. ანუ ნახა. მოვიფიქრე. არა, მას ფაბრიკატორს შეჭირდება მაგასთან. აა, ლეპოტრონ კრისტალ. აჭე მაგას აკეთე მას ფაბრიკატორს თუ რესაიკლერს? ჯერ მას ფაბრიკატორს ხო. ოკეი, მაშინ ადვანს მაშინ ბლოკ. ოუ, ადვანს ელოი უნდა მაგას. აა, ადვანს ელოი არ გვაქვს. ეგ რომელი არის? აა, ის პარტი. აი, მაგიგენი გააკეთებს. ოკეი. Refiner მინდა. ეს მინდა. ბრონზი და აუ, ბრონზის უნდა. ბრონზი ორი ცალი არის, მაგრამ არ მეყობა. Tin the copper მინდა მაგას ეს. Yeah. Shirt. ოკეი, tin copper. ესე იგი, სადა უნდა და ეს თუ სწორად მახსოვს? Yes. ლაპოტრონ კრისტალი გავაკეთეთ, კიდე უნდა 2 ცალი advanced circuit, ანუ ვაკეთებ 2 ცალ electronic circuit და თუ სწორად მახსოვს, იყო ასეთი რეცეპტი. Bless your face.
ფლეშ მა ოფ ეს. პატიებს ჩემ მიკროფონს მიუთარაკ, მაგრამ 60 დოლარი გიმეც. მიუთარაკ? ნუ. It is that. ორი ცალი advanced machine block უნდა და ია advanced ელო იჭირდება მაგით. ესე იგი. ლუკას ანა მაგეთებს მაგებს. ისინი მაგ ვაფშე. carbon plate out. ესე იგი იჭირდება. ოკეი. ესე იგი უნდა ავიღო ნახშირი. Find our chop no gun. ავიღოთ 1 2 მოდი ეს რო ცოტა ავასრაფოთ გავაკეთებ ასეთ მანქანას. Vesurator. Sami flint cobblestone right now easy peasy. We find our inside. მე გიჭირდება ჩეჩერებით. 1 machine block გამიკეთე და მის როლი. Okay, machine block. There you go. Ага. Так. აქ ჩააგდები finder energy electronic circuit მინდა. მესამეში. ა მესამეში? Here you go. აჰა. ო. ო, what? აგა. აჰა, აი რა. ვერ ვიღებ. და ესე მეცდება. აი მე ვიღე. Okay. Active. Okay. მესამეში და. აი რა. და მინდა ორი ცალი cobblestone და სამი ცალი flint, ესე იგი. სამი ცალი ფლენტ და ორი ცალი კობლ. აქ მაქვს არ მაქვს. აა, just a sec. And the tin. Oops, that easy. What you do? Advanced alloy mixed mushta shaped ice is a mixed is mushchaug kho alloy furnace chine chaug da right ara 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 aba prama keketeba yeah okay mashi ra gamoto it's a you do like one tin like this ah bronze shuashi iqo gameni copper yeah ah me bronze ki am chindeba i need advanced alloy bronze alloy egoma chaqaro compressor-shi nu kho da chune gaketa mixed metalingit yes ო და ამერია просто პროზი შუაში უნდა ჩამეტო. ე. რამდენ საკეთებ? ჭირდება 2 საკეთებს, ერთი ჩაგდება და 4 საკეთი ჭირდება რომ გავაკეთო. რა მეტი უკეთეს? ოკეი. ნუ ჯერჯერობით მული ამას. ესე იგი, რატო გავაკეთე ეს მასერით? რა ვიცი, ჩავყრი overclockerებს და იმშებს უფრო ყალე. აქ შემიძლია რომ დავუტკანე და როგორ მაქვს ეს გაკეთებული? აა ეს არის ალბათ ის არის LV ხო იქიდან მოდის აქ. ია აქ ვერ შევარდებ ამიტომ. კომპრესორი workshop-ში გაქვს ხო? Yes, მოდი ექსტრაქტორს ცოტა ხანი ავიღებ სანამ რა გჭირდება. ესე იგი ისედ არის ჩემი. აუ ჩემი ზეგზირენჩი აღარ მაქვს. რატო? აა ალბათ მოკდა. Bronze მოგაქვს? Bronze ორი ცალი ბრონზი მაქვს. Shit. Okay. კომპრესორი არ მუშაობს? მუშაობს. ა მოხსენ. არ მომიხსნი. მუშაობს. მაშინ Netherrack როგორ შეგდებული ქარაფში? ამოიღე მე. რატო აქ Netherrack-ი? ის იყო რა ქვია. ა კომპრესორი და Netherrack გამოდის. ა არას ვაკეთებდი. Yeah, bronze. და electric wrench-ს გავაკეთებ პარემ. Parem advanced machine blocks is გავაკეთებ. Carbon plates გავაკეთე? No. Generators გავაკეთებ. არ შეუდგე, მაცადე. ბახა, ჭირს ვა. Still просто ცოტა სტრაფად თუ გაკეთდეს, გავაკეთო. Masterator-ზე ჩავდენ overclocker-ზე. ამას სუ დაითრია ეს. Holy shit. რა? Tele refinder-ინ წაიღე. მე? ა, კიდე მაქვს refinder-ი, მოგიტანო. რატო არ ჩატოვეიკა? იავია მე. უკეთენა ხო? ნუ ი დაგვათენდა. დაგვათენდა, დაგვათენდა, დაგვათენდა. გვთენდა სიმონ. სათხარ? აი. მორჩად მელდება. მე ცე კოპერ შლანგს ვაკეთებ. აჰა. შეისრუტე. შევისრუტე ძმა. და მითა კიდო ჩავდენო ესა და ესა. ეს იგი ერთი ეს მინდო და ერთი მინდო და ასეთი რაღაცე. არა?
არი ბეთერი გინდა? აი სილვერ არის. სტინ გინდა მაგის. და ის შეგელაგებ. შამილაკე. ავიღე ესა, ესა და რა ჭირდებოდა კიდე? ა თვითონ ბრენჩი. ჰა, დაკ. ბრონზ ორი ცალი გამაქვს გინდა? ნო. ტიტო. არ მინდა. Whatever, I'm going to put it anyway. Okay, go back there. Let me get this capit. Aha, S wrench. Come with some inventory, move it to this. This is this. Aha, electric wrench. Go back it. Yay. Сеги დავტენოთ ჩვენი ელექტრო ფარჩაკი. Да, ეს ექსტრაქტორი ავიღოთ. Оп. А, ადგილიერ მაქვს. Шим блокат хомарекс. Მე ავიღებ მონე. Арви. Oh shit. Апреди. Oh wait, you can't. Хм? Where'd you go? Okay. Hmm? Oh, you can fly now. Yes. Overclock are bit chat yok. Es avi qa, memiri. Sta pozni ari ara ushos. Hmm. Khodesi gavaketebt imamazaglobs da mogut ro imeri. No, ese igi. Hmm. Chavdet eseni. Chavdet eseni. Esets ro chavdet da esets ro chavdet. გამოვიდა ესა. ჩაუდე. უფ. ხო, პიკროპეს სად დავაყენო? ნუ დავაყენო დაბლა, მაგრამ მე რომ გამოვიყვანო იქიდან პროვოდები. შლანგეულობები. და მისთვის ჭირდება დიამონდი, რომელიც არ მაქვს, ამიტომ მე მეტალუკა წავალ და გავთხრით რამე რომ ეს და ვიპოვით კიდე მეტ დიამონს. ხო, ესე იგი, ეს გაკეთე და კიდე ახან ეკეთება ესა, მე გადმოდი საქა და კეთდება ესა და მანამდე გადადის საქა და კეთდება ესა, ხო. ჰა, მაგრამ ხსენი ძმა. ჰმმ. კაი გეს. ძალიან მაგარი ვარ. ჰმმ. დიდიდიდიდი. ახლა უნდა გავაკეთოთ რისაიკლერები. აი, უნდა სტოპრადველი იყო. აი, გადული. რამდენი გჭირდება? რამდენი გავაკეთოთ? რა ვიცი, სამს აკეთებდი. We need more. გავაკეთოთ მოდი 6. Ouch. Yes. Так, компрессор. Компрессор, я მომწონა machine block, ანუ 6-ადი machine block გვინდა. უნდა გამოვწვათ რკინა. რკინა მგონი დავტოვე გამოსაწვავად. Okay, მიდი მოაცუნცულა. გონი ერთ სტაკი იქნება. ზუსტად ეყოფა მგონი. და походу გვინდა კიდე electronic circuit-ისთვის. 6-ი ცალი. Это хопа. А 6 ცალი აგერ არის, ა? Okay, გვაქ საკმარისი. Great. Да, блин, сюда. ჩემი electronic circuit-ი პლანი აგერ მქონია. მე მაშინ გავაკეთებ 6 ცალი გვინდა, ხო? აა, ის გვინდა კიდე. აა, copper cable, rubber აღარ გვაქვს. Rubber ბევრი გავაკეთე როგორც მოხდა. აა, აღარ არის შევჭამე. კი, 6 ცალი machine block. ხო. ესე იჭერვაქ სამი. მომეც ჩემი ისა. ზა. Three tap. Holy shit. არა მე ხომ არ მოკეთე. მეცა, მეცა, მეცა. აა, ქორი უნდა გავთიშო. ჭედა დაგეწვა? No, is guys. Barrel. აა, barrels, what are you doing here, to shits? Yeah. და მიდის ყველაფერი chest-ში, ამიტომ ცოტა ხნით გავთიშავ სანამ recycler-ებს გავაკეთე. ესე იგი disable. აჰა, ეს უნდა გაჩერდეს. აუ, extractor ხო აიღე შენ? აა, ია. მერე შენ გაქვს? Yes, სა დავასვა ეგ. რა თქინა ჯერ იყოს? უი, მე რამდენი იყო? აა, პრესში პრესში გვერდით არის ადგილი. არ დასო, არ დასო, არ დასო მაგას. არ დასვი, არ დასვი. აფეთქდა. ო, ო, ოკეი, ოკეი. აიტო არ მიდეს მაგარი. აა, რაბერ მარლარ აპირდა, ხო? სამი ცალი მაქვს. ოვინი და ლარტოს.
ორი ცალი იყო მარტო სტიკერიც. ხო, ეფ და ით რომ ეპუნა კი გავაკეთებდი ავტომატიზებულ ფერმას, მაგრამ არ მაქვს. აა, აგერ 14 ცალი ყოფილი კიდე. ჰი. ესე იგი, უნდა მეყოს წესით. დიდი და 16 refinery-ი კიდე აგერ ყოფილა. მე 18. ეს კიდე 3 ცალს ეყოფა. დიაში. ეს სონს და არის. Preston Gok. Preston K. Preston Gok. აღარ მინდა. აი, 6 ცალი circuit აგერ არის. ვაი, მე dirt-ს გვაქვს. აუ, ა დაიცა ნახო. აუ, ბიჭო, აღარ გვაქე. აუ, ნუ მატყუებ შენ, ტეხავს ნახე. ასეა მუშებს და იგივე მოტეღავენ მატერიალებს მე. Holy shit. და ა ესა თუ გავაკეთე. Okay, მოიცა. Yeah. Okay. ესა machine blocks და არის. Machine blocks. Where to put it? That's just like good yakito to. Da stone minda tsaval gamo gamoqzavert. Stones. There. Cobblestone shivakdot akani da gamova stone ra, ra magari var. Cobblestone. Cobblestone. Amba 13 ari. Good. ესეი ეს უნდა გვეყოს იდეაში, მაგრამ ბოლომდე პარემ გამეიწვას. ხო, ესე. ინვარ. ინვარინ გოთ. დი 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 დი. ხო. დაუბრუნდით ახანე და ასე გეტებოდა 6 ცალი კომპრესორი გავაკეთეთ. მერე უნდა მიგვედო აქა ესა. და dirt, sad mak dirt, უნდა მქონდეს digger's backpack-ში მგონი. აქ, აი ესე უნდა არ უნდა იყოს. მაქს. Я. Авологи. და glowstone. Как это достать? X. Это чини 6 ალი recycler. Ха, ахла. ჭირდება ისა რა ქვია. მე მანქანას აერქვა რო იღებ და რაღაც retriever ერქვა. ხო, retriever. Yeah, ეგ ჭირდება ერთი. ესე იგი, ოი, აურა ფარჩა კი რეცეპი აქვს. მიდი ერთი filter გააკეთე. კეთალ შემოამზადებ. Retriever. აა, გამარჯობა. როგორ მიყვარს მე ამებს კეთება. Piston-ი, piston plan hook work. Right. აური ender pro გავაცრე. ახოდო აქ უნდა იყოს სადღაც ტყავი, yes. აა ორი ცალი brass mac, iron და blue alloy ingot. ingots ვერ არის, ესე იგი blue alloy ingot 1, ორი ცალი iron. просто iron მინდა. და ორი ცალი ender pearl. ერთ ცალ retriever-ს აკეთებ, ხო? yes. და ისა რა ქვია კიდე brass აგერ არის ორი ცალი. ბიჭო, cobblestone-ი გვაქვს. აუ გადაო ბიჭო. აა redstone-ის კიდე ჩაგდი, მაგრამ მე cobblestone-ს ამოვიდა. სადა redstone-ი რა? შავ კონდა redstone. gems dust 29. cobblestone. cobblestone-ი რა აღარ გვაქვს უკვე. ოღონდ იგი მე გადავალ ნეზურში შევხედავ რა შეობა ჩემი ფამ. ა შენ ტუმბო? ეს. აა გავშებულია. და თუ დალოუდ და დაბლა ეს ჩანკი. შევხედავ. შენ აშკარად რა დოუთ ვეიფერ გიქნება სადმე? თუ არ არის და შეაგდე ელოი ფორმის შეაგდე. აა კი, როგორი ერთ ცალი გაქვს უბრალოდ. აა Houston, we might have a problem. Why? გონი სულ ამოვიღე ის ლავრას. და ჭია ნახე ხალს. აა, მაგრამ არ დაულოუდებლო ბოლომდე, დაულოუდდეს. არა, კიდე არის. ჰე. მაგრამ სახეა კონტროლი ძითმის. Okay. What else did it need? Piston. Da cobblestones around. There we go. That's your filter. Yeah, okay. Filter. და მე ესე იგი ორი ცალი ender pearl, ორი ცალი S, 1 S, 2 S და 1 S retriever.
Retriever იღებს აიტემებს რაღაც გარკვეული ინვენთორიდან. ნახა როგორ გავაკეთოთ ეს. სადგან ვალაგო? Workshop-ი არის აქეთ, ხო? აჰა. Так. Машин გავაკეთოთ ამ კედელზე. აგერ. Так, он надо мой кону три шлангизмები? Я. А ჩვენ მარტო retriever-ი თქונה გაკეთებული თუ კიდე რაღაცა იყო? არის ფიქრობ ახლა. აღარ მახსოვს. ესე იგი recycler-ს საიდან აქ input და საიდან output-ი მახსოვს. ბუნი ქვემოდან იყო input და output იყო გვერდიდან. მაშინ თუ მარცხენა არ მახსოვს. არა, output-ს გავაკეთებ იმით, რა ქვია, retriever-ით კიდე ერთით. გონი ფაქტობ ჭირდება. გონი ქვემოდან იყო სა input. თუ გვერდიდან იყო input. შეგვიძლია ჰოფრები დავალაგოთ და იმ ისინი ინპუტში შეაქტებენ. ეგ შეგვიძლია გავაკეთოთ. ხო და ჰოფრებს დავალაგებ აქ მაშინ. ჰოფრს რა ჭირდებოდა ვაფშე? Chest iron და stone gear. Okay, გავაკეთებ მაშინ. 6 ცალი გააკეთე. მანამდე ამას შევალამაზებ. სეგი. აქსად დავტოვე მე ხე. ოფსი ჰია სტონ როცა ოკეი მოგოთ აა და ახლა შევხედო თუ მაქ იქ პნევმატური შლანგები აა ნა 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 აა ნიუ ელექტრიუბს ანიონ ნო rubber wood როგორც დამუშავებელი, ეგრო გადავაკეთე ფლანქებად, ხო არა უშოს. სადღაც ჰქონდა numeric tubes. მახსოვს აშკარად. Where could they be? არა, შეგეძლო რა ხსოვოთ მახსოვს. Well. მამ. გავაკეთოთ ახალი. Glass mug, brass-იც აქ არის. Shit ton of iron now. Da gettebota as. Uf. 2 stacki da plus mana 10. Stone gears 2 tsali ari. Da cobblestone-i max, khebits aris. Da gakra mindo da es cover-ep, kho. Is. так ახლა რანაირად მინდა ესენი ტყუილა არ დავდგი ასე ზემოთ რა იმიტომ დავდგი რომ ქვემოდან არის აუტპუტი ამიმების რა ქვია barrels yes barrels barrels fucking shit გამექს ვამტრევ რომ მას ქნა okay what did I miss oh guess I need more stone gears დაჩიზელებული ქვის ბრიკები. დაჩიზელებული ქართულია, ხო იცი? დაჩიზელებული. ქვის ბრიკები. ხო იცი, აგური ნამდვილად არა ქართული, თუმცა. Yeah. так ауди варцем замот დაგიგებთ კიდე მეტ ბრიქს თავზე დავალაგო ჰოფერები ხო? Я. Okay, let's nail those bitches. Пунт. Да чизлен. так. Орадесле. Эти чизл брокту не 53 მქონდა აქ ხელში. მე. Whatever. ეს არ მინდა ასე, no. Yeah. No. It's not like I'm fucking crazy. she get a blast furnace again on one. კი, მაგრამ სლაიმები არ მაქვს. Oh yeah. ბიჩიკები. ახლა როგორ გავაკეთო ეს? ესე იგი. ასეთნაირად რომ შევთხრი აქ, შევალ დროებით. შეხვალ მასში? აჰა, დროებით ოღონდ. სადილზე მაინც არ წაიყვან? Nope. სად მაქვს მაგისტრი?
ენობა გეთანხმდე? აა დაჭდა ჯასტინ თან. მაგრამ have no fear ლეპეკი თან მაგთან სუდად კლიანტ დატენილი. так მე და პნევმატური ლუკა გადი ჩემგან. შეშერც ვარ. ხორა ესე იგი აი ეს უცდა გავალამაზოთ კიდე. ასე ვქნათ, იმიტომ რომ მარტო ეს ჩანს. ეს არ ჩანს. ნუ შეიძლება ეს ჩანს, აჩანს. ასე. ხო და აქ იქნება ასეთი მილი და აქ დავაყენებ retrievers. ა ლუკა იცი რა უნდა გააკეთო? რა? აბა თუ მოხდა. და კიდე retriever-ი არის. timer. Oh god, no. Fucking disgrace. ლუკას ძალიან უყვარს ტაიმერების გაკეთება თუ ვერ შეამჩნიათ ასეთი რეაქციით. Fucking disgrace. ვითხარი stole one for everybody's gags. უნდა იყოს კი. მისკში იქნება იმედი. არა, იმას პირველ crafting-ი მაშინ ნახ. Project table-ში უბრალოდ. Oh, okay. აჰა. Text-მეტი. Now I need a shit ton of redstones. მე პოსტა რეცეპტს ვაჩვენებ, რომ დავანახო ხალხს, ესე იგი. Timer. ასეთი მაგარი რეცეპტი აქვს, ესე იგი, ეს არის გამომწვარი ქვა, ეს არის გამომწვარი ქვა და redstone, ეს არის გამომწვარი ქვა და redstone და stone, ეს არის მეორე იგივე ის და ეს არის ესეთი რაღაც და ეს არის ასეთი რაღაც, ხო? მაგარია ძა. დააპავზოთ და შეღედეთ. ესე არაფერი ვერ წარგაიგებთ. დი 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 დი. აქ ჩავთხარ რომ ეს ქავრები დაუყალო. აქ რადგან არ მინდა რომ ესე დაყენდი შენი დედა. არ ყენდება? აო. Bleep machine, bleep machine. აო, come on. ახლა კიდე ამიტყრო ხე არ გვაქვს. აა ოფსიდიანი ხო და გადააკეთ. ხედ. ხო, მინიუმ სტონი არ გვაქვს? Nope. მე არ მე გაიკეთე. მიქრიმასთან მე ვიპოვერტი. Nope. თუბად უწებ. Hey, minium stone. Mob drops. Okay. Ah, minium stone. შე მაგრა გიმუშავია მონსტრებზე. იცმა. აბა. აგასაც უდოდ დევს აქში. Stone. Oh shit. What did you do? What the shit? I broke the game. Just What do you mean broke the game? Barrel lavi gada samoitqra. Stone, stone barrel, kho. Stone shda cha. Stone ari mai 12 tsali idosh. Ki magam chirtab. Aha, aha. Thank you. Oh, imena giti gadarbena ez ara. Stop making my life harder. Yeah, try harder. Aha, ასე უნდა იყოს მგონი როგორც მოხდა. და ეს შევა იქ. Так, ახლა რო ვიზრუნოთ გამოღებაზე. ამების აქედან გამოსაღებად. საღო გამოღება. Yeah, I got a problem. No, uh-oh. That's what I thought. Whatever. უნდა გამოვიღოთ წინიდან. მერე ასწავლე უკიდა როგორ დაგიყო. და მოდი ამებს. მოკლედ ხესენი ხელახლა დავალა გუდა მოვალ რა. ესე იგი მოვედით და პროგრესს გაჩვენებთ, ესე იგი რა გავაკეთეთ. так, ესე იგი რა ხდება. აქ ყველა ბეროლს და ის ხმაიყო. Enderman გაიჩნდა სადღაც, მაგრამ აზერ ვარსად მოკლედ. აუ ასლან მეჯღანება. შეაგინე. ყველას დაუყენე cover რომ მარტო ამ ორიდან გამოიღოს რაღაცები და ამას რომ მიუყენებ timers, ნენდელა იღებს ეს cobblestones და რა ქვია ამას dirts და შემდეგ აქ უკრიდან გადის მილები და გადააქვს ამ hopper-ებში, რომლებიც ჩაყრიან ამ ყველაფერს recycler-ში, რომლის შედეგად აქ დავდებ relays, რომელიც გამოიღებს იმებს, რა ქვია, scraps, რომელსაც შექმნიან ესენი და ის რა ქვია მე შეუშვებს ამ რილეში, რომელიც შეუშვებს მას ფაბრიკატორში, რომელიც გამოყოფს UMT-ს, რომელიც შემდეგ დაუკავშირდება sorting სისტემას და ესე იგი, გირჩეთ რომ გადმოწვდეს ვიდეო და მე edo-ში დაანოთ, რომ გაიგოთ რამე.
ნუ სად დავაგდო მოკლედ. ეს? აა გააკეთე უკვე რილეი. აა მოდი როგორ ვქნათ იცი? რაღაც ზუსტად Relay მოეყო ეს to ნაკი. retriever. Yeah, retriever, whatever, extension. კიდე იმპაქტმა დამარტა. შემეშალ. Так, აა მოცადა და ეცი ეგა. Un moment. Ay, mia deim schlangs. Like here? Yes. Da Nailed mia de it. unda shevatrialot, chemi zeatiord git, ase. Atiord gora gora kartlot. Kanchi? No, no. Ara? Kanchi rare. Da ise kabarko. Tvoi Yeah. kine bak edashtsla. Atiord. Ujo mitsodi Eston Super Kanchi iqo da iqo Kluchi. აჰა. ესტონ სუპერ კანჩი მახსოვს, მაგრამ აი. ეხლა გეტყვი. თუ ვიპოვე. ვაიტონ აჰა. ხალხის. ხრახნი? აა ხრახნი არ არის. აა. ხრახნს პარი. არის აა ერა. screwdriver გინდა, ხო? Yeah. ოუპს. არ გადაგდეს. ნუ, ასე თქვა, რომ ბარბარიზმი არის ეს და შემოსული ენა არის, შემოსული სიტყვარი ჩვენს ენაში. ხო. აა ბარბარიზმები შეიძლება ორფერი აქვს. ენა. Now to find English. ესე იგი. English, thank you. English UK. ამის ასე დაუყენებ, რომ მაინც ცოტა ისეთი რაღაც ცერსკივიდი კონდეს რა, როგორც დანარჩენი რაღაცებს. დახო. ასლანაკეთ გამოიხედე. ეხლა მე ცხოვრებას ვაადვილებ. Всё. ვა, ლუკამ ისეთი წვრილი შეიტანა ამ სერვერზე, რომ ჯობია ლუკამ გავიწევს Let's Play და მე აგერ დისკონექტიცია. იმენა სერვერი იმასაც გააუმჯობესა. ერთგვარი კარგი წაგებული წვლილი მაქვს შეტანილი აქ თამაში და ჩუბად იყავ. ესე იგი. აა, ო, ხა ჩემი ამიტომ. საყვარელი საქმე. და ნიაში. გავატიტულ ცხრები. ხო, ცხრები და გაატლოს, მაგრამ რა გამჭირდება ცხრების გაატლება და აი კიდე. Oh, come on. მე გაატიტლებ ცხრებს, ლუკა. გთხოვ. მე გაატიტლებ ცხრებს. მაშინ მე sticky razor-ს ავიღებ და ეკრე. გაიცმა. Killjoy. ესე იგი, ეს ასე გავაკეთეთ, ხო და კიდე რამე რომ გავაკეთებია. ჰა, ესე იგი, რა უნდა ვქნა, რომ იქიდან უნდა გამოვიყვანო power და შევერთო ამას. მაგრამ იქიდან გამოყვანა მეზარება და ნახო რა ჭირდება, რომ გავაკეთო ერთი ასეთი რაღაც low voltage solar array. LV და solar panel. ჰა. ჯობია გამოვიყვანო. ხო. MFS-ი უნდა გამოვიყვანო აქ power-ს და თამაშორთო იმათ და ამას უჭირდება დაემოდო რომელიც არ გქონდა მოწთა მოვიციოთ. მოკლედ ის რა ქვია, დაუბრუნდებით რა ხო. Oh, that's your cave. Yeah, that's my cave. ესე იგი. რა ვქენით? ხო. იქიდან გამოვიყვანე workshop-იდან ისინი რა ქვია, შლანგები. ესენი მუშაობენ Вообще. ხო, მუშაობენ. და Whoa. ჩემი რაღაცები მივეცი ლუკას რო წავიდა და მოეპოვინა რესტორნი რადგან გაგვითავდა და ეს შევარდე პირდაპირ MFS-ი უდეთ და როგორც ხედავთ უ ყველაფრო დასაკეთებს UI meters, მაგრამ როცა ჩააგდებთ scraps, რომელიც აკეთებენ ესენი, ეს იქნება რა ქვია. უფრო ახლდება. ხო, იქ ლუკა ემოციებშია, მაინინგობს. აჰა. ესე იგი, ავიღოთ ჩვენი ეს და ჩავრთოთ ესაბა როგორ იმუშავებს. ესე იგი, მიუდგავთ timers. და ტაიმერი აძლევს Redstone-ის tech 300 იდეაში, ხო? ხო. და მოდი დავაყენოთ ეს 3 წამზე დაახლოებით, ან 4-ზე. და ეს აქედან იღებს cobblestones და იმას რა ქვია, dirts. ნუ ალბათ ჯერ dirts 60 წლის მარტო. ხო და გადააქვს ამებში. შემდეგ ესენი გადაამუშავებენ ამ cobblestones და dirts scrap-ად და აქ რატომ მივეცი ლუკას ჩემის. აა, რიცი გავთხარო ხა პიკექს არ მაქვს. დაუპორჭმოთ. Chain Nano Saver is crap, I think. No, it's not. Unda charto. Oh. Forgot. ხო, ესე იგი. და მე რა ქვეყნებ ამ ტაიმერს და ამასაც ვაძლევთ ერთ 8 წის ხომ და 5 წამს ინტერვალს და იდეაში ამან უნდა გამოიტანოს ეს სკრეპები. თუ სწორად დავაყენე. Yes. და სკრეპი გამოვაქვს ამას. და გადააქვს relay-ში, რომელიც შემდეგ შეუშვებს ამაში და როგორც ხედავთ, მუშაობს უფრო ჩქარა. დავაყენოთ
მოდი რვა წამზე. ხო და მე გასაკეთებელი ოვერკლოკერები რო ჩავდოთ ამ იმებში. რა ქვია რიサイკლერებში. და აქ მე დავაყენებ კიდევ ერთ retrievers რომ იმას აკნეს გამოიღოს აქედან და აქ იქნება ერთი barrel რომელშიც ჩაიდება UUMeter. ხო, ეს ასე ორი სიტყვით. და ამას კონი ინტერვალი ცოტა უნდა აუწიო. მოდი დავაყენოთ 30 წამზე. აა, ლუკა რაღაცებს ყრის იმაში, სორტინგში. ნუ რავი, რაღაც ცოტა თავისუფლება მინდოდა. აჰა. როგორც ხედავთ, ჩემი ზე სორტინგ სისტემა მუშაობს. ხო. Redstone-ის გარდა ყველაფერი ვიპოვე, გადავიღავი. იპოვე, ლუკა, რომელ ლეველზე ხარ? 120. რომ 6 ლეველზე. აა, ოკეი. სადმე მანდ იქნება რა. აა, იმასე ვაფ, მაგასე 17-ზე ვარ. ოკეი, სადმე იპოვე. ხო და ეს ასე მოკლედ. ო, რატომ ფლეშ საჭმელი? ხო. ტვინიც. ვა, ტვინიც, ვა, საღო. ვაშენ. აა, ლუკა თავისუფლებს თავის ინვენტორის. უყურებთ როგორ იფილტრება ყველაფერი. აა, ტანკსთან ვიპოვე. გაურჭე მოდის ავტორს რანგში. ესე იგი, ტექი ჩიზოჯი ყველაზე მაგარი რაღაცაა. ეს პლასტიკ ჩენჯის ვერსიაში შეგეძლო ტანკსთან გადაგეკებინები ხავნე, გადაგეკეთებინათ ორ დაემონდათ. მაგრამ აქ ჯერჯერობით ვერაფერს ვერ აკეთებთ. ნაგავი არ არის თუთი. ხო. მოდი დავაყენოთ ერთ თუთზე ეს. რომ ფრონელა გამოიყოს. გამოიყოს? Sure. Yeah. აჰა, ხო. ეს თუთი გონი საკმარის იქნება, ამოკაც ოვერკლოკერებს შევაყენებთ. Вообще დაგლეჯს. გამოიღე, გამოიღე. აჰა. Shards ვიპოვე კაკა პევრი. მოდი ამას ცოტა დაუწიოთ, რადგან we can. ინტერ ყველა იმიდან გამოიღოს. აჰა, ეს ასე. Good. Wow, I found Uranus. Again? Yep, I attract Uranus. Aha. ხო, ეს მუშაობს. ვინც არ იცის ურანიუმი არის აქ? ხო. და რა ჩემი ტრაკი. ხო. პორტალი შენ გააკეთე აქ? Aha, ბრუკა დავბრუნე მე როგორ in case of emergency. კრიპ შეიძლება გამოიროს ჩემ პორტალში? კი. Oh shit. ну თუ გამოვა მოკვდები სახში მაინც ესე იგი ეს გაუჩერებლად მუშაობს და როგორც ხედავთ არ გვაქვს საკმარისი ენერგია რომ ისე ქვია უზრუნველყოთ ამის გაუჩერებელი მუშაობა ჩვენი მას რიサイクルს ამიტომ მე მეგვიწევს მეტი ჯიოთერმალ გენერატორის დამატება ამა რა პრობლემა რა თქმა უნდა დავამატებთ რა უშავს نيكოლაით შევაკეთოთ გაუკეთები ეს უკვე მოდი შევაკეთოთ კომპრესორში ну просто არ იყოს ისე Bank of Nikolai. Nikolai sent you to hell now. Nikolai, I sent you to hell. Так, კიდე რა არის? თქვა ლუკას ველოდები რესტონი მოიტანოს, რომ გავაკეთო კიდე ერთი. Oh, thank you. Thank God. Found it. აა, რომ გავაკეთო კიდე ერთი retriever, რომ აქედან ამოიღოს ეს და ჩაიტანოს იქ. სოკოები? აუ, ჩემი წამბაბანო. ხო. ჰალუსინოგენის ოკოები პოვა ლუკა, ლუკა მან დაარაფერი გააკეთა. აა, ლავა ვიპოვე. აა, არ გვინდა ლავა, ბევრი გვაქვს. პერსპექტიული ადგილი შეიძლება იყოს, რომ ვიპოვო diamond. Yeah. არა, დავდივარ shift-ით. ჩემი რაღაცები არა აფეთკო, თორე. აუ, წყალი, წყალი. ლავა აღარა. ეხლა არის? Obsidian-ი. Well, okay, მოbrunდები უკან. აა არჟა კომპლეტ გავაკეთე მარტო. Bless your face. რომელი სამთებული და ნახევარი სამთებულია ეგ არის. Yelded. საღოლუკა. აჰა. აა Redstone იპოვე მარტო 23. არა, უშავს მე. Ну, მუცფათ რო გავაკეთოთ საქმე რა. რას აკეთებდი მე? Relay. Oh, right. Get a retriever. Retriever. Okay. Piston. Pistons. I hate pistons. Piston. Пистин.
და ალბათ აქ ჩავდგავართ პერლს და აქ დავაყენებთ შევარზე კიდან გამოვყანთ შლანგეულობას. ია. ნუ გამომეც ის ცხრების საკრეჭი. ჩვენ გაკრეჭო? Ну, проблема, брат. Сам бევრი. Мамаси. Fine. Вот так. Fuck you. ესე იგი, მივედი ცხრების გასატიტულებლად. ჩემი ცხრები. Вандало. О, гади. Нахэ гарботен, сад гарби ხარ ჩემ. Ай, არ უყვარ ხარ ცხრებს, ის. Сад гарби ხარ გაკრიჭო. მოდით. ბავშვი გააღვიძე უნდა გავკრიჭო. აა, ძროხა. ძროხა. ჩიკე. და ეს ამ ძროხას მე უყვარ ვარ. აა, ძროხებს უყვარ ხარ. ჰეი. Fuck you. Так, а вы вот эсэни да. А вот это ასეთი რამე. ცოტა ზღა და კომპოსტორი გაგვითავდება. Ой, მე. Ну, матყვილებ შენა მე რა. შემოგატყვილებ? არ მომატყვილო. მომეც ჩემი რაღაცები შენ. აო, აო. ხაბი გაქვს. დრილ მაინც მომეცი ჭირდება. ლოფერი. აა. So no, I don't need it anyway. Да, не но себе рога гатиша кайкнебода. О. Well, ну хоть ира. Угу. Утро энергиас цовс. Магдес мюхти атмос да гамомерт. Не. А, ну он тогда мегетебина. А, right, хо, ак он да гаметавис примерно ასე адгили. Мм. Сактаудут. Да акро გამოვიყანოთ. Вотса амас 10 слоттан უნდა ამოვიღოთ, ხო? Да ასეთი რაღაც რო გავაკეთოთ. Ага. ეს როხა მიყურებს, როგორ მუშაობ. Яба. Retriever cobbles. ასე აქ იქნება retriever და აქ უნდა გამოვიყანო ისე ის ლანგი. Упс, там где რაღაცა აქ. მეორე. მართალი ხარ. А, shit. What happened? Так, ай. Вот. Ингец. Да, авиღებთ. Амებს და Брус. ასე და retriever იქნება აქ. ამიტომ გავიყვანოთ ასეც რაიდანაც. Mhm. Ага. This should work. Should? This. Aha. Sigh of frustration. კიდევ რა გაკეთე? ახლა? ფერ პოსტალ მიყრო მოყრილი რო არის. ცოტა ძნელი ყველაფრის პოვნა რა. აუ кай ხატაო. ხმერთო ჩემო. ა ბლუელოინგი წაწავიდა მე რო ქონდა. ა მე ავიღე რა თქმა. აუ ერთხელ ჭირდება. მე რა ჩამოდი ამე მოვალ кай ჩანდა. მოვედი უკვე. ოი მე. ნე. და აქ იქნება პერლ. Barrels. Fucking barrels. Хотта ასეთ რაღაც განლაგდება ეს ხო. Ладно, retriever გავაკეთე ხო barrels შევდგები. მიდი ლუკა. არ ვაცადო ხო? Nope. Obzedeone. Mhm. ასე და ეგა ხო. Барен დაველოდოთ სანამ ლუკა გააკეთებს barrels. რამდენი გაქვს? უკვე 18 წან. Сарасаки. О, окей, ხო? Упс. Эти могла. А, ну, это chisel stonebricks, მაგრამ იყოს ასე. Чамовит ამ chisel stonebricks. Не, იყოს არა. Where is my retriever? Just a
ასთან ასაკ პროსტა ვერ გავთვალე barrel-ის საკმარის awkward და barrel is მარა მერტი ტაიმერიც გაგეთ. ოფ, აი ფოპ. აა, ე არა. ო შიტ. მადა ფოპ. არა. 1 2 3. გონი მეყოფა ზუსტად. ნოპ. ვიცი რომ ძალიან გიყვარს ტაიმერების ეკეთება და მაგით. თქმა უნდა. მაგით გითხრათ. შეიძლება მე შემოგოთ მე მასია მონო რა. ო, განათ მე არ შემიძლია რომ გავაკეთო. ჰმმ. რა შეიძლება პარება, მაგრამ მე შემიძლია ტაიმერის გაკეთო. შემიძლია გაკეთო. მე ხოდ მუშა ვარ იაპასიანი. მე უფრო ვარ მოკრო ვიფიქრო. ხო, აი, ხედავ როგორია. ო. მე მოყოთ. და დავწვა ახლა ეს stone. რომელიღა კიდე შეფერტეს pulverizer და power for the sheer shocks. წავს ქვას. საინტერესო არ. ფენომენალური ის არის. აღმოჩნდა. ფენომენალ. Oui. Bien sûr. Oui. Oui oui. Oui, je sais même pas bit. Frog legs. Frog legs. What? What frog legs what? Frog legs, sure. They eat that, don't you know? Mm-hmm. A segi. Ronda nama getina. Uh-huh, yes. But of course, but of course. It sticks. And redstone. There we go. Sali S, or it's Sali S, T S, or up, it's 1000 stone, mere S, or S, where was I? It's a mass arclisa, what the fuck? Okay, whatever. That's true. Oh, it's a chot oil, I see. Oh, yeah, come on. Da tuton wafers. Ah, there is. Да როგორც ხელზე ნელა მუშობენ, მაგრამ როდესაც ჩავდებ overclockerებს, ისე მუშობენ, უი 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 რა, უი უი. Seki adato retriever, adato barrel და tuton timer-იც. А barrel და double retriever და ამ шлангთან და timer-ი გვერდზე მივდგა. Excellent. Right so. Да timer-ი Aha. So? Yeah. Aha. Fascinating. Very. Amasat smogumadot ro serverma naklebat galagos. Umedi qovel 23-shi. Tu qovel 1 tsutshi igos. As. 1 tsutshi gamoitanas? Yes. Okay. What's your class panels? Uy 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 uy. Amas sheriva miodo. Oh. Okay. Ha? რა მოხდა? არ ვიცი, გამაგდა უცბად. იმაზე დავა right click-ე იმით. Now's your chance. Ладно. Okay, aha, ეთუ რა შენი დედა. იქაც მიადგი პარე. თქვი რა გახდა? Kide kide shemo volta. No problema. Aha. Ещё что-то так мысорчево. Эсеги, эс გავაკეთეთ ესეთი ავტომატური მამაძაღლობა. Рука გავაკეთოთ scrap. Crap. You matter. Crap. აა, აქ არ ამოვასო შეზოთ პროექტები თუ ეს ღია იყოს. ეს იყოს ესე. Hopperbs da top ese. Aha. Hold on, okay. Daito. Damasat. Aha, ese mi. Kho, nu es ase qualafer, magram. Sakmeti rashia ro. Es igebs am imas rakvia. Cher igebs ters da mere gadava cobblestone-ert ertu daizleba. Amito
გვინდა კიდე ერთი ის გავაკეთოთ, extra dimensional barrel upgrade. ისა აქ ის stone bricks რო არის, ეგ cover არის თუ არა, bricks? ჩვეულებრივი bricks. შენ გადავაკეთებ chiseled brick აბანო. კაი, ძმა. ესე იგი დაგჭირდება ორი ცალი place rod. ა რომელიც მაქვს? ზაინი ყველაზე მთავარია. გული შემართებით უთქები შენ შენ საქმეს. აბა ძალი. ესენი ისკარ ამოვიყედა, რო ამოვიღე, აღარ ამოიღო. ладно. შემდეგი რა გავაკეთო? ბატონ. მეც მე ვაკეთებ ჯერ რაღაცას რა. ერთი ბერულ გავაკეთე. Best work ever. I know. I love my job. there we go. Так, да. Эса 1 2 3 4 და ესენი ჩუტა 4. There, you're fucking barrel. კიდერ ეს გავაკეთებ თუ კიდე? არა, ძმა. მეტია. There's your fucking barrel. Ha, მომიგდე. He. ეს მე ვიღო. მადლობა ფაი, ჩემი ხელფასია. Так, barrel, არა, ცეცი რაღაცა იყო. Place rod-ები, 4 ცალი S, 1 S და 1 ცალი ტყავე. სად არის ტყავე? აგერ. Hop. და გამოვა extra dimensional parchak. აა, სერიო. აა, პირიქით. ასე და ამას დავაყენებ ამაზე. და აქ ჩავაგდებ ერთ და cobblestones რო გაიტანოს. ასე და ისევ ჩავრთავ core-ის. წევიდეთ და ჩავრთოთ core. ესა მეც მოვარდები. ჰო. რე სპრინტი შემიძლია ახლა გამახსენდა. ე. Так, ეს ასე ვქნათ, main profit, set frequency. და ხა შეირთო core. ლამპარა. შა, საერთოდ. არის სად გაჩითი ამდენი? ჯრავი, ერთი მასი იყო და რო გახურიტა ალბათ. ვაი, ცხარი. Double penetration იყო. ცხარი იხრჩობ ეგ. Так, ესე იგი. გონია ეს ეპიზოდი მოვრჩეთ ახანე? ხო. და შემდეგისთვის გავაკეთებ იმას, რა ქვია. დავამატებ კიდე geothermal მომაძაღლებებს, რომ მეტი power გქონდეს და შეიძლება solar power-ზეც გადავიდე, იმიტომ რომ მარტო ლავა არავი. რამდენი ხანი გაძლებს? ეს ქურდულად მუშაობს აქ. ხო, კიდე აქ ჩავამატებ overclocker-ებს ეს უდავეს. და ესე იგი UV-მეტრით ის გაკეთება შეიძლება. ავიღოთ ეს. შეგვიძლია გავაკეთოთ ასეთი რაღაც iridium ore, რომელიც გამოიყენება იმისთვის, რომ ქვია quantum suit-ის გასაკეთებლად. მაგრამ ლუკა, თქვა გაგიშვირეს თორის ტერმინალს. გასნიშნოს ყოველთ. UV-მეტრით შეგიძლია ეს მომგაკეთოთ. ხო და ისა რა ქვია? I am not paid enough for this. და ასე გადაგეთ კეთდება diamond არის ძალიან ბევრი რეცეპტი მაგალითად. კიდე მოგვდი მე კიდე. კიდე რა დაუყარე შენ იუთები. ასე კეთდება wines, ასე კეთდება. და კიდე რა მიუთები დაყარე ვა? კიდე რა შენ იუთები დაყარე ხო? კიდე რა მოგვდი იქა იმ რომ შენ გამიშვი უაზრო ასე კეთდება ფოსფორიდასთან obsidian ან რავი glass. ნუ მოკლედ ეს რეცეპტები ამ NIA-ში არა, ამიტომ ო, ფეზერიც კეთდება თუმცა UV-მეტრით. ამიტომ მოგიწევთ ამ იმის რა ქვია, equivalent to rare buildcraft-ის ვიკიპედიის საიტზე შესვლა და იქ ნახო რეცეპტებს. ხო. ესე იგი, მორჩა კინო და დალაიქეთ რა მექენით აბაი. თუ გაემშვიდობ ხალხს. შეიძლება შეიძლება მუშახელი. აჰა.